ლამაზი ქალებისთვის ჩვენს ქვეყანაში ცხოვრება რო რთულია, ეგ ყველამ ვიცით და რო ავიწროებენ და 1000 სისულელეს რო წერენ და ნუ აი მე საერთოდ არ მესმის როგორ უძლევთ მაგ ყველაფერს, მაგრამ ყოჩაღ ქალებო, მაგრამ ერთი პრობლემა რაშიც მდგომარეობს ისაა, რომ ჩემს ყოფილს და არა მარტო ყოფილს, სხვა გოგოებისგანაც გამიგია, ხშირად უთქვამთ, რომ ლამაზი ქალის ცხოვრება რთულია. კი, ნაწილობრივ, მაგრამ ლამაზი ქალის ცხოვრება რეალურად ძალიან მარტივი არის. თუ ჭკვიანია და იცის თავის ცხოვრება როგორ წარმართოს და როგორ გამოიყენოს საკუთარი ვიზუალი. ჭკვიანი ქალის ცხოვრება არის ძალიან მარტივი, სულელი ქალის ცხოვრება არის ძალიან რთული. ცხოვრებაში ყველაფერი რაც დაგემართება, შეიძლება იყოს რაღაცეები, რაც შენი გამიზნული არ ყოფილა, შენ გარეშე მოხდა, მაგრამ უმეტესი რაღაცეები იმიტომ მოხდა, რომ შენ რაღაც მომენტში ისეთი ნაბიჯი გადადგი, რამაც მიგიყვანა მაგ ეტაპამდე. ეს მარტო ქალებზე არა, ზოგადად ადამიანის ცხოვრება ეგრეა მოწყობილი. ცხოვრებაში რა ნაბიჯებსაც გადადგავ, შესაბამისი შედეგებიც გექნება. ასე რომ ლამაზი ქალის ცხოვრება რთული არაა. სულელი ქალის ცხოვრება ძალიან რთულია.